როგორ ფიქრობთ, უნდა მიიღოს თუ არა ოპოზიციამ თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობა? რა, ჩემი აზრით უნდა მიიღოს. არ უნდა მიიღოს მონაწილეობა, იმიტომ ვფიქრობ, რომ ეს არჩევნები არ იქნება ლეგიტიმური და ზოგადად ქვეყანას არ ყავს ლეგიტიმური ხელისუფლება და მასთან რაიმე ფორმით თანამშრომლობა არის მიუღებელი. იმიტომ რომ გარედან რა უნდა გააკეთონ, იქ რო იქნებიან სათქმელს უფრო კარგად იტყვიან. პარლამენტში რო იჯდებიან. გააჩნია როგორი სიტუაცია იქნება. ამ ვითარებით გათვალისწინებით უნდა მიიღოს. შანსი არა აქვთ და რა გითხრა. კი უნდა მიიღოს, მაგრამ იმიტომ რომ მაშინ რა აღარ გამოვიდა ოცნება გაიმარჯვებს და ხო უნდა ყავდეს მოწინააღმდეგე. არ არის მართებული ბოიკოტი გენაცვალე. თუ ხარ ოპოზიციაში, ბოლომდე უნდა იყო ოპოზიციონერი და არა ის, რომ მიკერძოებული დაუშვათ. უნდა მიიღონ მონაწილეობა, ეს თავისთავად ასეა. ჩვენ რა ვიცით რა შეიძლება, მაგრამ ჩვენ თავის ამომრჩევლებთან გამარჯვებენ. მე ასე ვფიქრობ, აზრი არ აქვს მართლა მიღებას. თუ ამოირჩევენ. სწორს აკეთებენ, რო არ ღებულობენ მონაწილეობას. მაინც გაყალბდება. რა ჩემი საქმეა შვილო მაგი. არ გიფიქრიათ ამ საკითხზე? არ მაინტერესებს.